თქვენ ბრძანდებით, მეუღლეები და ძალიან ბევრი წელი ცხოვრობთ ერთად. კი, 41. 41 წელი. როგორ არა, ნახეთ, ისე უნდა მეთქვა კითხვა და თავი შევიკავე. როგორ გაუძელით ერთმანეთს? კითხავთ მაშინ. თუ არ არის გასაძლებად საქმე. იცი რა, არა, გასაძლებად რომ მქონოდა არ გავჩერდებოდი, რატო ავიშლიდი ნერვებს? ვინ გაგაჩერებდა? რა თქმა უნდა, როგორც ყველა ოჯახში ხა ახალს არაფერს არ ვამბობ, კამათიც იყო, ჩხუბიც იყო, ყვირილიც იყო, მაგრამ როგორც ჩემი სიმამრი იტყოდა, ოჯახი კაცო, ფილარმონია კი არ არის, სულ კონცერტი. სულ კონცერტი იყო. აჰა. ხო. ხო, ხანდახან უნდა იყო. მაგრამ არა, მაშინ ვრიგდებოდით, ან ერთი ვთმობდით, ან მეორე, უფრო ხშირად ალეკო თმობდა, ერთხელ მითხრა, სულ მე ვიხდი ბოდიშსო, რა არისო ესო. ჭკვიანია, ჭკვიანია. ხო, და ეხა მეც დავიწყე ბოდიშების მოხდა და ესე ვართ. სიყვარული და ურთიერთგაგება და მთავარი მაინც სიყვარულია, მე მგონი. რა თქმა უნდა. და ის შემოქმედებითი კინკლაობა ეს არ არსებობს ოჯახი რომ არ იყოს.